სად ჯანდებაში იყავი? როცა მჭირდები ვერასდროს ყვავილობ და მხოლოდ მე არ ვფიქრობ ასე. სად დადიხარ ყოველ დღე? საპირფარეშოში, სერ. საპირფარეშოში? დღეში 40 წუთი? და რას აკეთებ იქ? მე შენ გენდე. ჩემთვის ამ ფრთაში საპირფარეშო არ არის. რას გულისხმობ, რომ შენთვის არ არის საპირის? არ არის საპირფარეშო ამ შენობაში. არ არის საპირფარეშო ფერადკანიანებისთვის. უახლოესი საპირფარეშო დასავლეთ კამპუსზეა. ეს კი აქედან 800 მეტრშია. ეს იცოდით? ველოსიპედით სარგებლობა კი მეკრძალება. გესმით, მისტერ ჰარისონ? ჩემი უნიფორმა კი ქვედაბოლოა, მუხლს ქვემოთ. ქუსლიანი ფეხსაცმელი და მარგალიტის ყელსაბამი. თუმცა მე არ მაქვს მარგალიტები. ფერადკანიანებს არ უხდიან იმდენს, რომ მარგალიტი იყიდონ. მე ყოველდღე ძაღლივით ვმუშაობ, დღე და ღამე. ვისხამ ყავას მადუღარიდან, რომლის შეხებაც არც ერთს არ გინდათ. ასე რომ მომიტევეთ, რადგან საპირფარეშოში დღეში რამდენჯერმე მიწევს გასვლა. აღარავით არის შავკანიანების ან თეთრკანიანების საპირფარეშო. ახლა უბრალოდ საპირფარეშოა. შეხვალთ იქ, სადაც მოისურვებთ. აჯობებს იქ, რომელიც თქვენთან ახლოსაა. ნასაში ყველა ერთნაირ ფერს ვფსავთ..